მამა ამბროსი ღელაიას სახელობის მონასტერში წირვა დილის 10 საათზე იწყება. ტარიელ მაისურაძე ღმერთს მიტევებას თხოვს, მას უკვე აქვს ის, რასაც ზოგი დიდ იღბლად მიიჩნევს. ის სამართალდამცავი ორგანოების ყოფილი თანამშრომელია და 7 წლიან სასჯელს სამსახუროებრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის იხდის. ციხეში გატარებული 4 წლის შემდეგ მას მიეცა შესაძლებლობა სწორედ აქ, მონასტერში მოიხადოს სასჯელის დარჩენილი პერიოდი. აქ მთელი ყურადღება გადასული აქვს ლოცვებზე. დილით 6 საათზე იღვიძებ. ესწრები იწყება ლოცვების შემდეგ არის მე მაქვს ჩემი საქმე, რაც მაქვს ნაუშად ცხოველების ყურადღების მიქცევა, მათი კვება, მათი კეთილდღეობა, ესე ვთქვათ. მაქვს ჩემი საქმიანობა, რითაც ვარ დაკავებული. მაისურაძე მთელ დღეებს ლოცვაში ატარებს. ციხის მაგივრად მონასტერში სასჯელის მოხდის პროგრამა არის მხოლოდ ნაწილი იმ რეფორმების, რომლებიც საქართველოში ამ სისტემაში ხორციელდება. ბევრი ციხე, მაგალითად ზუგდიდის დახოვნის, ჯერ კიდევ მე-20 საუკუნეში იყო აშენებული. პირობები იქ იმდენად ცუდი იყო, რომ როდესაც განახლებული ციხე გაეხსნა, საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა პრესკონფერენციაც გამართა. მაშინ იყო პირდაპირ კატასტროფული სული კანალიზაციის, ყველა რაღაც ერთსართულიანი ბარაკების, რომელიც იშლებოდა და პრაქტიკულად ყველას ეძინა ერთ ბარაკში. საჭმელი პრაქტიკულად არ იყო. ერთ სიტყვით ეს იყო ანტისანიტარიის, განუკითხაობის და ასევე უკანონობის კერა. მაგრამ ეს ყურადღება საკმარისი არ არის. საქართველოს სახალხო დამცველი ამბობს, რომ ბოლო 7 წლის განმავლობაში პატიმართა რაოდენობა ქვეყანაში 3-ჯერ გაიზარდა და რეკორდულ მაჩვენებელს 22,000 მიაღწია. აქ არის რამდენიმე ფაქტორი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რამდენიმე ელემენტს გამოვყოფ, ეს რა თქმა უნდა გამკაცრებული სისხლის სამართლის პოლიტიკა, გარკვეული ცვლილებები კანონმდებლობაში, იგივე შეკრებითობის პრინციპის შემოღება, იგივე ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა. იმისთვის, რომ გადატვირთულობის პრობლემა მოგვარდეს, საქართველოს მთავრობა პატიმრებს სამუშაოს თავაზობს. 2009 წლის დეკემბერში საქართველოში დაიწყო მონასტერში სასჯლის მოხდის პროგრამა სანიმუშო ქცევის პატიმრებისათვის. პროგრამის პირველ თვეებში ყველაფერი წყნარად მიმდინარეობს, მაგრამ პროექტში ჯერ რამოდენიმე პატიმარი მონაწილეობს. ის ვინც იღებს ამ გადაწყვეტილებას, გარკვეულწილად უნდა გაითვალისწინოს ის თუ რამდენად წარმოადგენს ეს ადამიანი საშიშროებას საზოგადოებისთვის, როდესაც იგი ტოვებს დაწესებულებას. როგორც წესი, საპატიმროს ტოვებენ ხოლმე ის პირები, რომლებიც გარკვეულწილად დადებითად ხასიათდებიან და ასევე უნდა აკმაყოფილებდნენ გარკვეულ კრიტერიუმებს. იმისთვის, რომ ამ პროექტში მოხვდნენ, ისინი უნდა იყვნენ გასამართლებული მსუბუქი დანაშაულის ფაქტზე, როგორიცაა მაგალითად საგზაო შემთხვევა ან მცირეული ქთამის აღება. მათ უნდა ქონდეთ სანიმუშო ქცევა, თავი უნდა შეიკავონ ალკოგოლის მოხმარებისგან და სხვა პატიმრებთან ჩხუბისგან. პროგრამის იდეა საქართველოს საპატრიარქოსგან მოდის. მამა საბა ამბროსი ღელაიას მონასტრის წინამძღვარი ამბობს, რომ თუ პატიმარი მზად არის მონანიებისთვის, მაშინ ის მზად არის დაეხმაროს მას შეიცვალოს. თავიანთი განული ცხოვრების ფიქრდებიან თუ აი თქვა რა იყო ისეთი რომელიც თქვა მათ უშლიდა სწორ ცხოვრებისათვის და აი მოძღვრის დახმარებით, მამების დახმარებით ისინი აი აღწევენ ამას თავს და ერთობლივად ხდება ესე იგი აი თავიანთი სულიერი მდგომარეობის მოწესრიგება. მამა საბა ამბობს, რომ მონასტერში ცხოვრება ისე ძალიან ცვლის ადამიანს, რომ ის აღარასოდეს იფიქრებს დანაშაულის ჩადენაზე. ტარიელ მაისურაძე თავის შედარებითი თავისუფლებით ტკბება. მის ოჯახის წევრებს მისი მონახულება ნებისმიერ დროს შეუძლიათ. მოდიან ყოველ დღე აქვს მოსვლის უფლება, აქვს ნახვის უფლება, მაგრამ როგორც ასეთი მე სახში წასვლის უფლება არ მაქვს. მე მაქვს რამდენადაც მე ვიცი თვეში 2 დღე. და აქედან რომ გავხვალთ, თქვათ თუ არა მიტინგები რას იცავთ? აქედან რომ გავალ, ისეთ რა არის. ჩვეულებრივად, ვიქნები ბაბუა, ვიქნები შვილიშვილებთან და ვიქნები ჩემი ოჯახის პატრონი. მე არაფერი სხვა სამსახურში დაბრუნებას მე არავინ არ შემოთავაზებს და აზრი არ აქვს, ასე რომ
ისე ბაბუა და შვილიშვილობა ჯობია ჩემ თბილ ოჯახში ყოფნა. მაისურაძე ხუმრობს კიდევაც, რომ იმაზე დაფიქრდება, ხომ არ გაატაროს მონასტერში უფრო მეტი დრო, ვიდრე ამას მისი სასჯელი ითვალისწინებს. შეიძლება ეს მისი სახლი არ არის, მაგრამ ბევრად უკეთესია, ვიდრე ციხეში ცხოვრება.